დასაქმების მინისტრის ბიზნეს-ინტერესების სააგენტო ინფოცხრის ინფორმაციით ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩეხვის ლიცენზია კომპანიამ უდექსპორტს აქვს, რომლის 70%-იანი წილის მფლობელი ამჟამინდელი დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძეა. ხოლო 30% ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანიამ ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო. უდექსპორტსთან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცადა პაატა ტრაპაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურის უფროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო ministri komentaris gaketebas vera khirkhs saagendo tsers rom ჭიათურაში წაბლის ხეების გაჩეხვა დღემდე გრძელდება თქვენ არა ბატონ პაატას ის შეიძლება იყოს წარმატებული ბიზნესმენი იმას ხალხი ხალხი დასაქმებული 700-800 კაცამ დასაქმებული ამიტომ იმას მაგითაც დასაქმებული ხალხი რომ აქ რა თქმა უნდა წარმატებული ადამიანია და წილები და რაღაცა აქ მაგას მარტო ამას ხარ ხეთქეში ყარშიდაც აქ წილები როგორც ამბობთ ხო ანუ დასაქმებულში არ ვიცი მაგრამ მაგას წილები ჩვენო დამეხმარა მაგ და იმას რა თქმა უნდა ჩადო ამ საქმეში თანხა მაგაზე იმიტომ რომ აა გაგვიჭირდებოდა რა თქმა უნდა ახალი ხეთქეს აღება ჩვენო დაგეხმარა მაგ